ჩვენ გამოვარდით არაერთი ძალიან საინტერესო ნაწარმოები და გავიზენით არაერთი ძალიან საინტერესო დამწერლი წერავი. Ძალიან დიდი მადლობა საქართველოს უნივერსიტეტს იმისთვის, რომ არსებობს ლიტერატურული კონკურსი ფოლიო. Სწორედ ამ კონკურსის ფარგლებში გავხდი ჟიურის ერთ-ერთი სიმპათია. Rasat nu simartle gitkhrat arvelo utsxo iko piradat es krznoba rodesat sheni nazarmoebi ramashi imarjobs imetoro pirlits da iko zogadat da amis shemdeg upe davitsqeb aktivurat da aman momtsa stimuli zalyan didi stimuli rom vigats sheizdeba afasebdes chem nazarmoebs gavxti folios gamarjobuli da premiis plobeli ძალიან მოულოდნელი იყო, ჩემთვის მინდა აღნიშნო. Და რა შეეხება კონკურსს, ძალიან დიდი გამოცდილებაა, იქიდან გამომდინარე, რომ ხვდები რამდენად შეგიძლია შენი ნიჭი იმუშაო. იქიდან გამომდინარე, რომ ხარ შეზღუდული დროში, თემაში და ზომაშიც. აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩემთვის ეს კონკურსი და გამიხარდა.